სახალწო ნაძვისხე გორში ბარბარობის დღესასწაულზე აინთება. სამზადისი უკვე დაწყებულია. მერიაში აცხადებენ, რომ სახალწო ქალაქის მოსართავად განათებებისთვის 30,000 ლარია გამოყოფილი. 31 დეკემბერს კი ქალაქის ცენტრში დაგეგმილია გალა კონცერტი. ტრადიციულად სახალწო უკვე ირთვება ქალაქის ქუჩები. იქნება განსხვავებული განათებები, ასევე 17 დეკემბერს დაგეგმილია ნაძვისხის განათება, რომელიც იქნება განსხვავებული სხვა წლებთან შედარებით. უკვე 31 დეკემბერს იგეგმება საახალწლო ღონისძიება, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ როგორც ადგილობრივი შემსრულებლები, ასევე თბილისიდან მოწვეული მომღერლები. შეეხება, რაც შეეხება მორთულობას, ამაზე გამოცხადდა ტენდერი. კონკრეტული თანხა კი შედგება დაახლოებით 30,000 ლარისგან. რაც შეეხება კონკრეტულ ღონისძიებებს, მერიაში აცხადებენ, რომ ამ ეტაპისთვის ჯერ კიდევ მიმდინარეობს სამზადისი. ამ იანვრიდან დაიწყება ბავშვებისთვის სახალწლო ნაძვისხის ზეიმი, რომელშიც ჩართულები იქნებიან ჩვენი კულტურის ცენტრის აღსაზრდელები, ხოლო საჩუქრები დაურიგდება სოციალურად დაუცველ ბავშვებს, საბავშვო ბაღის აღსაზრდელებს და სპეციალური შესაძლებლობების მქონე პირებს. კონკრეტულ ღონისძიებებზე მიმდინარეობს მუშაობა, უკვე დეტალებს ოდნავ მოგვიანებით გავაცნობთ საზოგადოებას. თუ რა თანხა გამოიყოფა ბიუჯეტიდან, მთლიანად სახალწლო ღონისძიებებისთვის ამ ეტაპზე უცნობია. მუნიციპალიტეტში აცხადებენ, რომ ეს ღონისძიებების დაგეგმის შემდეგ ეცოდინებათ.